სტიქიით დაზარალებულებზე კომპენსაციების გაცემამდე მთავრობა საჭიროებების შესახებ კახელი გლეხების გამოკითხვას იწყებს. გამოკითხვის აუცილებლობაზე დღეს თელავის რაიონის სოფელ წინანდალში შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით პრეზიდენტისა და პრემიერის დავალებაა, რომ თითოეული ოჯახის გაჭირვება და საჭიროება იყოს ცნობილი. ჭიაბერაშვილმა აღნიშნა, რომ შიფერით დახურვა და ვენახის შეწავლა მხოლოდ დასაწყისია და გლეხების დახმარება უნდა გაგრძელდეს, რის საშუალებასაც მთავრობას მათი გასაჭირის უკეთ გაცნობა მისცემს. სწორედ ამ გადაშვილების სახლი ახლა იხურება. აი ამ კითხვარმა, რომელიც მე ხელში მიჭირავს და რომლითაც თქვენ აი ამ დაზარალებულ 28000 ოჯახში, რაც მთელ კახეთშია, თქვენ კარდაკარ შეხვალთ კიდევ ერთხელ. თქვენ უნდა აღწეროთ ყველა საჭიროება და ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ სახელმწიფომ, ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომელიც კახეთის აღდგენის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელობს, ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა, რომელიც მხარის გუბერნატორია, და მთლიანად მთავრობამ, ჩვენ დავალებული გვაქვს პრეზიდენტისაგან, დავალებული გვაქვს პრემიერისაგან, რომ ვიცოდეთ თითეული ოჯახის გაჭირვება, ვიცოდეთ რა სჭირდება თითეულ მათგანს და სწორედ ამას ემსახურება ეს კითხვარი, რათა უკეთესად დავგეგმოთ ის პროგრამები, რასაც გეგმავთ. კახეთი უკვე ხედავს და მთელი საქართველოს ხედავს იმას, თუ რას აკეთებს დღეს სახელმწიფო, რისი თავია ქართულ სახელმწიფოს, რომელიც შეიძლება 10 წლის წინ ეს მომხდარიყო. ბუნებრივია, ამას სახელმწიფო ვერ შეძლებდა.